საქართველოს პრემიერი აზერბაიჯანსა და სომხეთს თბილისში შეხვედრას სთავაზობს. გიორგი გახარია განცხადებას ავრცელებს, რომელშიც წუხს, რომ საომარი მოქმედებების შეწყვეტა და დიალოგის განახლება ამ დრომდე ვერ ხერხდება. ჩვენი საერთო ინტერესია, რაც შეიძლება სწრაფად დამყარდეს მშვიდობა რეგიონში. საქართველო მზად არის ნებისმიერი ფორმით შეუწყოს ხელი ამ პროცესს, მათ შორის დიალოგის გამართვის მიზნით. უმასპინძლოს კონფლიქტის მხარეების წარმომადგენელთა შეხვედრას თბილისში, აცხადებს პრემიერი. შეგახსენებთ, რომ უკვე რამდენიმე დღე ამთიან ყარაბაღში საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. აზერბაიჯანი და სომხეთი კონფლიქტის ესკალაციაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. საბრძოლო მოქმედებების გამო მსხვერპლია როგორც სამხედროებში, ასევე მშვიდობიან მოსახლეობაში. გარდაცვლილები არიან როგორც სომხეთის, ასევე აზერბაიჯანის მხარეს.